ხომ სურს წარმოგიდგინოთ ჩემი მორიგი სტუმრები, არაჩვეულებრივი მუსიკოსები, მომღერლები, მშვენიერი, ესე იგი, ქალბატონი ნინი ქარსელაძე, თქვენთვის საყვარელი მომღერალი და ასევე უნიჭიერესი ლადო ჯანელიძე. მოგესალმებით. როგორ განწყობაზე ხართ ახლა მითხარ? მე საქვარ და მეც მოგესალმებით, ხო შეიძლება? ისაუბრე. მოგესალმებით და ნინი რა სხვა დავეთანხმები. Salam duetzebi saubrebdet, ma interesebs ra khteba tkuensken, kargi saintereso, tsal-tsalke ano tkuens karierashi da shemdeg kve visaubrot im simgherazze, romelis dapremierdeba da asave gvekneba tsotskhali shesruleba, romelsats tsarmogvidgens Lado Veraze gvimgherebs. A, Veraze, mains gadats. Mains Vera. Vera. Ai, mashin akhan chadgan chemze daiqe saubari, mashin getvi ro chemtan akhali khteba is rom ai klipze mushaobt medagini. ანუ ეს სიმღერა რომელიც ახლა დაპრემიერდება ექნება ასევე კლიპი. რა თქმა უნდა. ოღონდ აი გვინდა რომ იყოს აი ყველაზე მაგარი რაც კი გადაღებულა საქართველოში. აი მაგის მიიღებს. ცია კლაპს. ძალიან კარგი. ჯერჯერობით არ ვამბობ არაფერს, არც რეჟისორს. თორე ისიც უკვე ვინ გადაიღებს ასე შემდეგ. დაგეგმილია. ჩემს კენ აი ყველაზე კარგი და ისეთი შრომატევადი სიახლე აი ეს არის რა. კარგი და ნინი ცა მაინტერესებს აი როგორ გადაწყდა თქვენი ერთობლივი სიმღერის ჩაწერა ეს უეტი, ანუ მეგობრობთ ხო, როგორც მივხვდი. და როგორ დაიბადა ეს იდეა, როგორ ისტორია აქ ამ სიმღერას? მე გეტყვით რა, იმიტომ რომ მე ვარ ინიციატორი, მე ვარ ამ. რა ვიცი, რომ მოხვედი დაღლილი ვარ, რომ ქუთაისიდან ჩამომიყვანეთ. არასწორად დაუსვი შენ კითხვა ნინის, იმიტომ რომ მე. ანუ შენ გეკუთვნის იდეა, ესე იგი ამ დუეტის. არა, რატო ხო და ხო მე მეკუთვნის და რატო, იცი რომ მინდოდა დუეტის ჩაწერა, ოღონდ ხმა მინდოდა რაღაც ისეთი განსხვავებული და განსაკუთრებული და ტემბრი ხო, ანუ ტემბრი, ანუ სხვა ჩვენს კოლეგებს, ჩვენს მეგობრებს არ ეწყინებათ, იმიტომ რომ ყველას თავისებური და სპეციფიური ხმა აქვს და აქედან გამომდინარე, ანუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მოკლედ მოვყვები, ანუ ერთ-ერთი კლუბის გახსნაზე ნინიც იყო, ახლა არ ვიტყვილო რომელი კლუბის გახსნაზე, ხო, რაღაცა რეკლამაში არ ჩაითვალოს, ხო? მატრეშკა იყო ეს და თქვა გახსნაზე. აი რატო თქვი? არც ჯანელა მხსენები, არც არავინ. ხო, ბილეთები რა მირდა? თუ უფასო იყო დაწრება, ეგეც გეთხარი. გახსნა. ხო, ნინი მიუღერე და ძალიან, ანუ მე იქ არ ვიყავი ის დღე, ანუ წინა დღეს ვიყავი, ორ დღიანი გახსნა იყო. ხო და წინა მეორე დღეს. ჯერ შენ გახსენი, მე ნინი. ხო და მეორე დღეს გამოვიდა ნინი მიუღერა და მამიდა ჩემმა, ჩემმა საყვარელმა მუსიკო ჟანელიძე მითხრა, რომ შენ რომ ეძებდიო ის ხმა ვიპოვეო. ვინ არის მითქი? ნინის აქვს ზუსტად აი ესეთი ტემბრი, შეიძლება გჭირდებაო და მეთქე უცბად ეგევე ნომერი და დავკავშირე ნინის და ნინის მოუხევი ეს ყველაფერი და დამთანხმდა. ანუ შემდეგ დაიწყო თქვენი მეგობრობა, როგორც მივხვდი, მაგრამ შემდეგ რაც მოგობრობა აღმოაჩინა ის, რომ სწორედ ეს ხმა იქნებოდა იმ სიმღერაში შესაფერისი, თქო შენთან ერთად ლამაზად წარმოდგენილი, ხო? სიმღერაში მეგობრობა ხო ეხლა დაიწყო და ისე ზოგადად არ წლები გვაკავშირებს. ხო, არა, ტელეფონი მოვიძიეო და მაგით. ანუ ეხლა ძალიან ხშირად ის ადამიანი ნომერსაც ტელეფონსაც კარგავ მე. ხო, ნუ გასაგებია. კარგი. ვის ეკუთვნის სიმღერა? ნინი, გითხარი, ვინ არის ავტორი სიმღერის ტექსტი, ვის ეკუთვნის, რომ სტუდიაში ჩაიწერა ეს სიმღერა? სიმღერა ჩაიწერა Fortuna Records-ში. ჩვენთან, ანუ ხო? კი, ოქროს ბიჭმა გიორგიმ ჩაწერა. ისთვისაც დიდი მადლობა მას, რომ პირველად მოხდა ჩვენი მუშაობა ერთად და ძალიან კომფორტულად და ნაყოფიერად ვიმუშავეთ. სიმღერა ექვს ზურა მოსიავას. ზურა მოსიავას, ტექსტის ავტორიც არის ზურა. და იმედი მაქვს, ესე იგი არანჟირება გიორგი დათიაშვილს ეკუთვნის, ხო, როგორც მივხვდი? ბალანსიც მას ეკუთვნის. მისივე სტუდიაში ჩაიწერა. კი, გასაგებია. კარგი, ნინი, მე როგორც ვიცი, კახეთში გა კონცერტი. ქონდა უკვე. ა, ქონდა უკვე. ჩემი კუჩის ბიჭების კონცერტი იყო ყვარელში. აჰა. როდის იყო? 3 დღის წინ. 30-ში. და მე მალე გესტუმრებით კიდევ ახალი სიმღერის პრემიერებით. ანუ იწერება ხო რაღაცა სოლო სიმღერებზეა საუბარი თუ ისე ვთქვათ ქუჩის ბიჭებთან? სოლო სიმღერა მაქვს, ერთ სიურპრიზად ტოვებ, ვის ეკუთვნის. ორი, ერთი რუსა მარჩილაძეს ეკუთვნის, მეორე მაიკო კაჭკაჭიშვილს. ორივე ტექსტის ავტორი არის ირინა სანიკიძე და მალე მოგიტანთ ახალ სიმღერას.